გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემას ჩემი ქალაქი, მე 𝕊𝕌𝔹𝕊ℂℝ𝔀𝔼 ვარ. დღევანდელ გადაცემაში ლაგოდეხის შესახებ მოგიყვებით. გავეცნობით მის ისტორიას, ინფრასტრუქტურას, კულტურას, მიმოგზაურებთ ბლუზის სამყაროში და ბოლოს ღვინოსაც ჩამოვასხამთ ლაგოტივის სახელით. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტი კავკასიონის სამხრეთ კალთისძირში, ალაზნის ველზე, მდინარე ლაგოდეხის წყლის ნაპირზე, ზღვის დონიდან 435 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს. თანამედროვე ლაგოდეხი უძველესი ისტორიული ტერიტორიის, ჰერეთის ადგილას აღმოცენდა. ლაგოდეხი პირველად მოიხსენიება ჯუანშერის მატიანში ცხოვრება ვახტანგ გორგასლისა, რომელშიც დარწმუნებულია ტოპონიმი ლაკუასტი ან ლაკვასტი. ისტორიული წყაროები ლაკვასტ მეფე არჩილის სახელს უკავშირებენ. უფრო ვრცლად ლაგოდეხის ისტორიის შესახებ მარიამ შიხაშვილი მოგვიყვება, რომელიც ლაგოდეხის ისტორიულ მუზეუმში იმყოფება. როგორც ყველა ქალაქს, ლაგოდეხსაც აქვს ისტორიული მუზეუმი, სადაც დაცულია ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე აღმოჩენილი არტეფაქტები. მე ახლა ვიმყოფები ლაგოდეხის ისტორიულ მუზეუმში, სადაც მეგზურობას გაგვიწევს ამ მუზეუმის დირექტორი ბატონი დავით ყავალძე. მოგესალმებით ბატონო დავით და საიდან დავიწყოთ? თქვენ ხედავთ მუზეუმის ფოიეში კახეთ ერეთის მეფეებს, რომელიც იწყება მეფე არჩილიდან. მეფე არჩილმა ეს უკვე ისტორიაში ცნობილია, საფუძველი ჩაუყარა ლაგოდეხის დაარსებას. მეფე არჩილის აშენებული არის მაჭის ციხე. თუნდაც ახლა 2 კვირის უკან, რომ გაწმენდითი სამუშაოები ჩავატარეთ, ქოჩალოს მონასტერი. ლაკუასტის ციხე, რომელიც თვითონ ლაგოდეხში მდებარეობს და ამდენად აღიარებულია, რომ მეფე არჩილი არის ლაგოდეხის დამაარსებელი. პირველი ქვის საძირკველში ჩამდები, ასე ვთქვათ. ეხლა დავიწყოთ, ჩვენი მოგზაურობა დავიწყოთ. რამდენადაც ისტორიული მუზეუმია, მე მგონი საინტერესო იქნება, რომ დავიწყოთ არქეოლოგიიდან. ეხლა ერთადერთი რაც წინასწარ შემიძლია გითხრათ, რასაც აქ ნახავთ, საერთოდ სულ ყველაფერი მოპოვებული არის, ეს შემთხვევით თუ არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილი არის ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. ძირითადად ეს არტეფაქტები არის ულიანოკის ტერიტორიიდან. ბატონო დავით, რომელია ყველაზე ძველი არტეფაქტი მუზეუმში? ყველაზე ძველი გვაქვს, ქვის ხანის ეს არტეფაქტები, რომელიც გითხარით, ქვის ცულები, ეს ქვები გასაჩენი, ირმის ქა, ეს საფქვავი, ხელის საფქვავი და ძალიან ადრეულია ესეც. დაახლოებით ეს ცულები არის მე-4,000 წლეულის. უძველესი, დაახლოებით 60 საუკუნის კანდელებია. ულიანოკის ტერიტორიიდან არის ესენის შემთხვევით მონაპოვარი. ხშირად სტუმრობენ ვიზიტორები და ძირითადად რა რითი ინტერესდებიან? ვიზიტორები ინტერესდებიან ძირითადად ყველას ასე თუ ისე აინტერესებთ ისტორია. ნახეთ, ქვის ცულები, რომელიც ხეში მაგდებოდა და იყენებდნენ, რკინამაგ პერიოდში მოიხსენებათ არ არსებობდა ცეცხლის გასაჩენი ქვები, როგორც ჯოხჩადებს შიგნე ატრიალებდნენ და ცეცხლს აჩენდნენ. ეს არის სულ უძველესი ირმის ქა, რომელსაც ალბათ სკოლაშიდაც ისწავლეთ, რომ ეს დღეს გადაწყავდნენ და შემდეგ ამით ირმის რქით ჩიჩქნიდნენ უბრალოდ მოხნა მამს არ ეთმებოდა. ეს ანაყები არის. ეს არის ეს ადრებრინჯაოს ხანის დასაწყისის ადრებრინჯაოს ხანის თიხის ჭურჭელი. ესეც ულიანოკიდან არის. როგორც მოგახსენოთ, ეს არის ზედაპირულად მოპოვებული ნივთები, სულ რასაც ხედავთ. ხოლო ეს უკვე არის არქეოლოგიური გათხრების შედეგად მოპოვებული ნივთები. ეს მაგალითად ეს სამარხი 91 წელს გავთხარე მე პირადად ჩემ სტუდენტებთან ერთად და აღმოჩნდეს ოქროს ნივთები და თიხის ჭურჭელი. მიცვალებულის კრემაციას ჰქონდა ადგილი. ის შუაში რო არის გულსაკიდეს ფრანკფურტში გამოფენა რო იყო, იმ გამოფენაზე იყო
არანაურის ყორღანები არის ეს. ეს არის 12 წელში გათხრილი არქეოლოგიური კვლევის ცენტრის ხელმძღვანელის ზურაბ მახარაძის მიერ გათხრილი სამარხები. იცით, საქართველოს ტერიტორიაზე და განსაკუთრებით ლაგოდეხ ულიანოკაში ერთ-ერთი ულიანოკა ეს ის ძეგლია, ის რეგიონია, სადაც ხდებოდა იცი მუდმივი განვითარება. ჩვენ ვამბობთ, რომ ახალი ელემენტი საქართველოში არ შემოსულა, ან შემოვიდა და იმდენად მცირე რაოდენობით იყვნენ, რაოდენობით იყვნენ, რომ შეერწყა ადგილობრივ მოსახლეობას და კი არ შეცვალა ადგილობრივ მოსახლეობა, არამედ ადგილობრივ მოსახლეობამ აბორიგენებმა ყოველთვის აჯობეს შემოსულს და ამდენად ხდება განვითარება. სხვა ელემენტი წასვლა და ახლის შემოსვლა ფაქტიურად არ არის, რომ დაეპყროს და ის ძველი გაენადგურებინოს და ის სულ ხდებოდა განვითარება. აი გვიანბრინჯაო ელინიზმი, მოგეხსენებათ, ელინიზმი სულ რაღაც საქართველოში იყო, ესა მესამე საუკუნიდან პირველ საუკუნემდე. საქართველო იყო ის რეგიონი, სადაც განვითარება ვერ პოვა ელინისტურმა კულტურამ. ეს არც არქიტექტურაში აისახა და თიხის ჭურჭელიც კი თითქოს შემოქროლებით იყო ის სამი საუკუნე. შემოვიდა და გავიდა. ნუ მონეტები, რომელიც ლაგოდეხის ტერიტორიაზეა აღმოჩენილი, აი თუნდაც ეს შურდულის ქვები. ნახეთ. ერთ-ერთი საინტერესო თქვენ რა შემოხვდები, იქ იყო ქვის ფილებით ნაგები სამარხი. ეზოში თუ დაინახეთ, ქვის ფილებით ნაგები სამარხი იყო. აი მიცვალებული კაცი და გალი იყო დაკრძალული. მიცვალებულს მამაკაც ხელში ჰქონდა ეს ქვის ისრისპირი, როგორცაც ჩანს ხე ამოაჭრეს, ეს ისრისპირი დარჩა. ესეც ქრისტიანული იყო, რამდენადაც არაფერი არ ჰქონდა ჩაყვანილი და ჩაყვანილი სამარხში და მიცვალებულიც ქრისტიანულად იყო გულაღმა დაწოლილი. ბოლო წლებია უკვე, ბოლო 4 წელია, ნუ რაც მოვედი 2016 წელში მოვედი მე ამ მუზეუმში, 2016 წლიდან ვაწარმოებთ არქეოლოგიურ გათხრებს. და ყველა ეს იყო ერთობლივი ექსპედიციები იქნება, აი მაგალითად იტალიელებთან ამაქვს ხელშეკრულება დადებული ერთობლივი არქეოლოგიური გათხრების შესახებ. ასევე ძეგლთა დაცვასთან ერთად ვაწარმოებთ არქეოლოგიურ გათხრებს, მაგალითად ხალგოში. ჩვენ ვდებთ ხელშეკრულებას, რომ ყველა მასალა, აქ აღმოჩენილი ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე აღმოჩენილი მასალა უნდა დარჩეს ლაგოდეხში და უნდა დარჩეს მუზეუმში. აქამდე იყო მიქონდათ და ან სიღნაღში იყო არქეოლოგიური კვლევის აი ეს ექსპედიციები სიღნაღში რჩებოდა, ხან თბილისში, ხან გურჯანში და ახლა ყველაფერი ლაგოდეხში. მოკლედ ამ დარბაზში არის ხარგოლის ეს ტერიტორიაზე წარმოებული არქეოლოგიური გათხრები. ეს არის სამონასტრო კომპლექსი გაითხარა მე-7 საუკუნიდან მე-14 საუკუნეში. მე-14 საუკუნეში მთლიანად ნადგურდება ეს გათხრები. ამ ხალხში აღმოჩნდა საწნახელი, რომელიც ძალიან საინტერესოა და საწნახელის რესტავრაცია გავაკეთეთ, ეს ორნავიანი საწნახელია. შავი და თეთრი ღვინისთვის ეთყობა, განსხვავებული ღვინოებისთვის იყო ეს ორნავიანი. სულ იყო 4 საწნახელი აღმოჩნდა. ნუ ორნავიანს ორად უჩავთ და ორი აქეთ. ეს თიხის ჭურჭელიც ესეც აქედან არის. ერთ-ერთი საინტერესო აღმოჩენა იყო ორი სამყაროს უკან ლაგოდეხის ტერიტორიაზე არსებობს ლაგოდეხის ფაქტიურად გადმოყურებს ლაგოდეხს ქოჩალოს მთა. ქოჩალოს მთაზე არის მონასტერი. დაახლოებით მე-6 მე-7 საუკუნის მონასტერი და მონასტერზე გაწმენდითი სამუშაოები ჩავატარეთ და ერთი მინდა აუცილებლად აღნიშნო, რომ ლაგოდეხში შეიქმნა ესეთი ფონდი. ლაგოდეხის კომაკი, რომელსაც სათავეში ჩაუდგა გია ლობჟანიძე, ქირურგი ლაგოდეხის, ძალიან ეროვნული ადამიანი, პატრიოტი და შეიქმნა ამასთან დაკავშირებით საბჭო, რომელშიც მეც გახლავართ და შემოწირულების ხარჯია ძირითადად ლაგოდეხის მაცხოვრებლების ან უცხოელი ვინც დაინტერესდება. ჩვენ დავიწყეთ ამ ქოჩალოს მონასტრის აღდგენა გვინდა. ამისათვის ჯერ არქეოლოგმა უნდა იმუშაოს, რომ არქეოლოგიური ძეგლი რაღაც მიწისქვეშა ძეგლი არ დაზიანდეს და ჩემზე გამოიწერა ნებართვა, ღია ფურცელს ვეძახით, ღია ფურცელი გამოიწერა ჩემზე, დავიწყეთ გაწმენდითი სამუშაოები. რომ შემდეგ მე უკვე არქიტექტორ შეძლებოდა მუშაობა. ამ გაწმენდითი სამუშაოების დროს აღმოჩნდა მე-10 საუკუნის წარწერა. სადაც მოხსენიებული არის დინარა დედოფალი თავის მეუღლესთან ერთად. ახალი მეფე, ნუ ახალს რატო ვამბობ? ისტორიისათვის უცნობი მეფე აბულა,
რომელიც არასდროს ისტორიაში ნახსენები არ არის. და მასე საერთოდ ტექსტში საუბარია მონასტრისთვის უბნის შეწირვის შესახებ. აი მაგალითად ესეთი ხალასი ქალამანჩი უბანი შეუწირიათ ამ მონასტრისთვის. წარწერა იმით არის კიდევ საინტერესო, რომ დინარა დედოფალზე ძალიან მწირი ცნობებია. ეს მოსკოვის მეფეთა სასახლეში ნახეს ქალბატონი, რომელიც ამხედრებულია ცხენზე, შეიარაღებული და ეგონა ჯერ თამარ მეფემ, მაგრამ შემდეგ ისეთი დაძველებულია მე-10 საუკუნის არის. ამდენად თამარ მეფე ვერაფრით ვერ იქნებოდა. მე-10 საუკუნის და მე აღმოჩნდა, რომ ეს იყო ქართლის ცხოვრებაში არის ნახსენები დინარა დედოფალი და გადად ჩათვალეს, რომ ეს იყო დინარა დედოფალი. ეს წარწერა კიდევ ერთხელ ამტკიცებს, რომ დინარა დედოფალი არსებობდა. ქართლის ცხოვრებაში ისიც კი არის მოხსენებული, რომ დინარა დედოფალმა თავის შვილი იშხანიკთან ერთად გააქრისტიანა ჰერეთის ტერიტორიაზე მაცხოვრებელი ხალხი. დაუბრუნა ქრისტიანობა, იმიტომ რომ ჯერ იყვნენ ქრისტიანები, გააქრისტიანებული, შემდეგ გამუსლიმანებლები და ისევ დაუბრუნა ქრისტიანობა. მოკლედ, ამდენად მნიშვნელოვანია ეს წარწერა. როგორც მოგახსენეთ, ეს იყო მსხალგორის არქეოლოგიური გათხრები, ის ერთადერთი ლაგოდეხის გათხრებიდან არის. მსხალგორიდან არის ნუსხური დამწერლობა გვაქვს აგრეთვე, რომელიც ეკლესიის კედელში იყო ჩაყოლებული და სადაც აღინიშნება, რომ ამ პიროვნებამ დადო ეს ლოდი. ბრწყელებში არ სვავ, იმის სიტყვები არა. ეხლა ჩვენ შევდივართ ეთნოგრაფიის დარბაზში, სადაც წარმოდგენილია ძირითადად მე-19-მე-20 საუკუნის არტეფაქტები. აი თუნდაც ყოველთვის მე მგონი გაინტერესებთ ყველაზე უძველესი თუნდაც აქედან რომელია. უძველესია თუნდაც ეს ხის კევრი. უძველესია ლამპარი, რომელიც ეს არის თითქმის ყველანებთი უძველესი. აი თუნდაც ეს მილები. აი შუა ფეოდალურ ხანაში ძალიან გავრცელებული იყო წყლის მილები. ერთმანეთში ებმებოდა, გადადიოდა. აი თუნდაც აქედან იარაღებიდანაც ძალიან საინტერესო იარაღები გვაქვს არის წარმოდგენილი ამ დარბაზში. ლამპარი ბევრმა არ იცის და აუცილებლად მინდა რომ განახოთ. ძალიან სულ კითხულობს რომ რა არის ეს. ეს არის ლამპარი, რომელიც ჩვენ ვიცით ჯენეროთ იყო ჩაკეტილი შიგნი, ამოუშვეს მერე და მთელი ამბები და ამბები. ისხმებოდა ქონი, იდებოდა აქტილო, ეკიდებოდა ცეცხლი და შეგეძლოთ წაგიღოთ. ეს არის მართლა ერთ-ერთი უძველესი სანათის საშუალება თუ განათების საშუალება. ძალიან საინტერესო და ბედნიერები ვართ იმით, რომ ნაკრძალეს დაარსების ფუძემდებელი ლუდვიგ მლოკოსევიჩის ნივთები გვაქვს. აი თუნდაც კამე, ჩაისაი, ეს ყველაფერი მაგი და სამოვარი ლუდვიგ მლოკოსევიჩის ოჯახიდან არის წამოღებული, უბრალოდ შეწირეს მუზეუმს. ისიც რომ ვიცოდეთ, მუზეუმი დაარსებული არის 1975 წლიდან არსებობს. შეიცვალა რამოდენიმე ადგილი, საბოლოოდ აქ არის დაფუძნებული და ამ დარბაზში გამოფენა ძირითადად გაკეთებული არის უცხოელი ვიზიტორებისათვის, იმიტომ რომ ყველა საინტერესებს ყურძნიდან ღვინომდე გასავლელი გზა. ფაქტიურად, აგერ ჩვენ არა მარტო ყურძნიდან ღვინომდე გასავლელი გზა წარმოვადგინეთ, არამედ ღვინოსთან დაკავშირებული მთელი ქართული ცერემონიალებით შეიძლება გააცოცხლეს ადამიანმა. თუნდაც ეს აღვერხის სახდელი ქვაბი. მთელი სოფელი დავიარეთ ამისთვის, რომ სპილენძის უნდა ყოფილიყო და ნამდვილად მე მგონი ეს პროცესი გაცოცხლდებოდა სადაც. ადუღებენ, აქ წყალი ისხმებოდა, ცივდებოდა და ჩამოდიოდა არაღი. ერთ-ერთი ღვინის დასაღები ჭურჭელი იყო იმ რუმბთან და ტიკთან ერთად ბოჭკა, რომელიც მუხისგან კეთდებოდა და ეს ქართული სასმისები. მაღალი მოგეხსენებათ, ეს ცოტა მოგვიანო პერიოდის არის, მაგრამ მაინც ასე თუ ისე საინტერესოა. ერთ-ერთი საინტერესო ნივთი გვაქვს კიდე, აი უძველესი ხელის საწური. ნახეთ, ხისგან არის გაკეთებული. აი, ხისგან არის გაკეთებული ეს. ეს არის პირველი საწური ხელის. მანამდე საწნახელი ალბათ გადაიღეს შემოსასვლელში დიდი 33 წელში გაკეთებული საწნახელია. ეს უძველესი ღვინის სასმისები.
სხვადასხვა პერიოდი არის აქ წარმოდგენილი. როგორც გვიან ბრინჯაოს ხანა, ასევე ელინიზმი და ბოლოს ფეოდალურიც კი. მუზეუმს ერთი დარბაზი დათმობილი აქვს. იცით, პერიოდული საგამოფენო დარბაზი გვაქვს მოწყობილი. ესე იგი, ეს რას ნიშნავს? 2-3 თვეში ერთხელ ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ან ლაგოდეხთან დაახლოებული პიროვნებების ინდირეწვის ოსტატების გამოფენებს ვაწყობთ. არა მარტო ინდირეწვის ოსტატების, არამედ მხატვრების, პროფესიონალი თუ მოყვარული მხატვრების. ამჟამად გვაქვს გურგენიანში მცხოვრები ქალბატონი ქეთევან ციკლაურის გამოფენა, რომელიც იცით, თოკებისგან არის გაკეთებული. ძირითადად 90% თოკებისგან არის გაკეთებული სხვადასხვა ნივთები. გავიდეთ დარბაზში და მე მგონი ადგილზე უფრო საინტერესო იქნება. ბატონო, წარმოდგენილი სხვადასხვა ძირითადად ყურადღება გამახვილებული აქვს ყვავილებზე. თითქმის ყველაფერი ნახეთ, ძაფებისგან კეთდება. ეს თუთი ყოშის გალია, ნახეთ, როგორ არის ხეზე, ხეც მოკარგული, რაღაც ხეზე ჩიტები ისინი. ეს არის თვითნასწავლი ახალგაზრდა ქალბატონის, რომელსაც, იცით, ტექნიკუმიც კი არა აქვს დამთავრებული. დღევანდელ პერიოდში პროფესიული სასწავლებელიც არ აქვს. თავისი ნიჭით, თავისი მონდომებით. სხვათაშორის არც ასაკით არ არის დიდი, ძალიან პატარა ქალბატონია, ასაკით, რა თქმა უნდა, ნახეთ, მე მგონი ლამაზი გამოფენა გაყიდვა მოუწყვეთ. ეს არის ახლა 2 დღეა რაც გაიხსნა და ნახოთ, დაინტერესებულები არიან. აინტერესებს ძალიან ბევრს. ბატონო დავით, სამომავლო გეგმებზე რას გვეტყვით? სამომავლო გეგმებზე, გვინდა რომ მეორე სართული ავითვისოთ. რა თქმა უნდა, მე არ ვამბობ იმას, რომ ფასადი გასაკეთებელია და აუცილებლად გვინდა ხობის გაკეთება, მაგრამ მე ძირითადად რომ გადავიდეთ, მეორე სართული გვინდა ავითვისოთ. ძალიან მინდა რომ გავაკეთოთ სააქტო დარბაზი. სააქტო დარბაზი თუნდაც იმისთვის იქნება საინტერესო, რომ მოსწავლეები დადიან ძალიან ბევრი. ჩვენ შეგიძლია თვალსაჩინოებისთვის ჩამოვიყვანოთ დარბაზებში, მერე დავждეთ და ვისაუბროთ არქეოლოგიაზე. ძეგლთა დაცვაზე. იცით, უამრავი ძეგლი ზიანდება. იქ ჩვენ გვექნება საშუალება ბავშვები დასხდებიან, ვისაუბრებ და თუნდაც ამ საუბრით ერთი ძეგლის ერთი ქვაც რო გადარჩეს, უკვე გამართლება იქნება იმ დარბაზს. გარდა მაგისა, როგორც მოგახსენეთ, იტალიელებთან მაქვს ერთობლივი ექსპედიციაზე ხელშეკრულება დადებული მრავალწლიანი. უკვე 2 წელია დადიან, ჩამოდიან, წელსაც 15-ნი იყვნენ ჩამოსულები. იცით, და ჩვენ ქირავთ ბინას. მე მირჩევნია, რომ ეს ქირა გადაიხადონ აქ, მუზეუმს გადაუხადონ და აქ იყვნენ. იცით, როგორ ხდებოდა, რომ მოვიტანდით მასალას, რეცხავდნენ, ვამუშავებდით რაღაცა და მე მორბოდნენ მუზეუმში. მთელი საღამო მე აქ ვიჯექეთ. ჯობია რომ ადამიანმა აქ იცხოვროს და აქვე იმუშაოს. მეორე სართულიდან უნდა ჩამოვიდეს პირველ სართულზე. ნახოთ, რამდენად გავიმართლებს. მუნიციპალიტეტის მერი შეპირებულია, რომ ფასადსა და ხობეს ამ წელიწადს გაგვიკეთებს. ნახოთ და რაც შეეხება ზემოთ, სპონსორებს ვეძებთ. მე მგონი გამოჩნდება ადამიანი, ვისაც დაინტერესებს მუზეუმი და მუზეუმის პრობლემებს გულთან ახლოს მიიტანს და დაგვეხმარებიან. ძირითადად ეს არის, ხო, რა თქმა უნდა, კიდევ ეზოს მოწყობა მინდა ძალიან. მუზეუმის ეზოს მოწყობა. ღია ცისკრეს მუზეუმი მინდა გავაკეთო. უამრავი ოდასახლით რამდენადაც იმელები და რაჭველები არიან აქ ლაგოდეხში ჩამოსახლებულები. როგორ ჩამოვიდნენ ორმის დაყენება და უამრავი რაღაცები. ნახოთ. დიდი მადლობა ბატონო დავით მასპინძლობისთვის, წარმატებებს გისურვებთ მომავალში და დაგემშვიდობებით ახლა. ბედნიერად, მე მიხარია, რომ ძალიან კარგი პროექტია, ძალიან კარგი რაღაცა გავჩაფიქრებული. ეს ფაქტიურად რა არის, რომ გამოამზეუროს უამრავი რაღაცებია ლაგოდეხში, რომელიც არ ეცის ხალხმა, იცი და თქვენ ამას ჩაუდეკით სათავეში, რომ ლაგოდეხის ეს კულტურული ის ფაქტიურად დამალული ესა განძი გამოამზეუროთ. მე ვთვლი, რომ ნორმალური მუზეუმით ეს უნდა იცოდეს ხალხმა. და ლაგოდეხელი არ უნდა წავიდეს ჯერ თბილისში მუზეუმის სანახავად და მე არის ფიქროს აქ მოსვლაზე. ამით მართლა დიდ საქმეს აკეთებ და დიდი მადლობა მისცემ. ქართველი და უცხოელი ვიზიტორებისთვის საქართველო და კერძოდ ლაგოდეხი საუკეთესო დასვენების ადგილია. მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა კი ქალაქის სავიზიტო ბარათი. რას აკეთებს ადგილობრივი ხელისუფლება ინფრასტრუქტურის გასაუმჯობესებლად და ქალაქის გასალამაზებლად? ამ საკითხით ანა გელაშვილი დაინტერესდა. დღეს
დღეს ჩვენ ვიმყოფებით ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის მერიაში და ჩემი რესპონდენტი არის ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის მერი ბატონი ჯონდო მდივნიშვილი, რომელსაც გავესაუბრებით ტურიზმისა და ინფრასტრუქტურის შესახებ. მოგესალმებით ბატონო ჯონდო, მადლობას გიხდით მასპინძლობისთვის და ჩემი პირველი კითხვა ასეთია. როგორ ვითარდება ტურიზმი ლაგოდეხში? მოგესალმებით, პირველ რიგში სანამ პასუხს გავცემ თქვენს კითხვას, მინდა წარმატებები უსურვო ლაგოტივის, რომელიც ახალი წამოწყებაა, ინოვაციურია ერთგვარად, ძალიან საჭიროა ჩვენი მუნიციპალიტეტის იმისათვის, იმიტომ რომ მოსახლეობას ჰქონდეს ობიექტური ინფორმაცია მუნიციპალიტეტში მიმდინარე პროცესების შესახებ. რაც შეეხება ტურიზმის განვითარებას, მინდა გითხრათ, რომ ტურიზმის განვითარების კუთხით მნიშვნელოვან ნაბიჯებს დგავს მუნიციპალიტეტი. ეს არის არა მხოლოდ მუნიციპალიტეტის, არამედ რამოდენიმე სტრუქტურის, სამინისტროების ერთობლივი ნამუშევარი. მნიშვნელოვანი ნაბიჯებია გადადგმული სასტუმროების მშენებლობის კუთხით. ამ ეტაპისათვის მუნიციპალიტეტის მიერ გაცემულია 6 სასტუმროს მშენებლობის ნებართვა. ტურიზმის განვითარება დიდწილად არის დამოკიდებული მუნიციპალიტეტში არსებულ ინფრასტრუქტურაზეც. ამ კუთხითაც ჩვენ მუშაობთ. თქვენ ალბათ გექნებათ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ დაახლოებით ამ თვის ბოლოს უკვე უნდა დასრულდეს მუშაობა, საპროექტო სამუშაოები, საპროექტო სახარჯთავრიცხო დოკუმენტაცია უნდა იყოს უკვე წარმოდგენილი ნაკრძლის ტერიტორიაზე, დაცული ტერიტორიების აღკვეთილის ზონაში, ასე ეწოდება მას, ხისკენწეროების ბილიკის მოწყობის შესახებ. ამ კუთხით გერმანული და ჰოლანდიური კონსორციუმი მუშაობს და ჩვენ ველოდებით ძალიან დიდ წარმატებას ამ პროექტის განხორციელების შემდეგ. ამასთანავე ტურიზმის განვითარების კუთხით ჩვენს მუნიციპალიტეტში 2019 წლიდან შეიქმნა ახალი სტრუქტურული ერთეული დაკომპლექტდა, ეს არის ტურიზმის განვითარების განყოფილება, საერთაშორისო პროექტების კუთხით მუშაობენ და ყოველთვის მნიშვნელოვანი შეხვედრები გვაქვს, ვიზიარებთ გამოცდილებებს და ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება მეტი ტურისტი მოვიზიდოთ ჩვენს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე და ხელი შეუწყოთ ამ ტურიზმის განვითარებას ინფრასტრუქტურული პროექტების პარალელური მსვლელობით და განვითარებით. თვითონ ინფრასტრუქტურაზე რა სიტყვით? ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით მინდა აღვნიშნო, რომ ყოველწლიურად 2017 წლიდან 2018 ახლა უკვე 2019 წელს ვართ, ინფრასტრუქტურული პროექტების რაოდენობა იზრდება, როგორც რაოდენობრივად, ასევე თანხობრივი მაჩვენებლებით. ჩვენი ბიუჯეტი ყოველწლიურად მატულობს და მისი ძირითადი ნაწილი მიმართული არის ინფრასტრუქტურის განვითარებისათვის. თავისთავად ცხადია, როდესაც ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ უფრო მეტი ტურისტი მოვიზიდოთ ჩვენს მუნიციპალიტეტში, შეუქმნათ მათ კომფორტული პირობები, იყოს საწოლი ადგილები, დასასვენებელი ადგილები, განვითარდეს ის ტურისტული ბილიკები, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია დაცულ ტერიტორიებთან ერთად. მნიშვნელოვანია, რომ თვითონ მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურა იყოს მოწესრიგებული, იმიტომ რომ როდესაც უცხო ქვეყნის მოქალაქე იქნება თუ ჩვენი ქვეყნის მოქალაქე იქნება ჩამოვა ჩვენს მუნიციპალიტეტში, მას გაუჩნდეს იმის სურვილი, რომ მეორედ, მესამედ და კიდევ მრავალჯერ მოინახულოს ჩვენი ლამაზი კუთხე. საჩვენებელი ადგილები ჩვენ ბევრი გვაქვს, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ამ ეტაპისათვის ინფრასტრუქტურის კუთხით ეს არის საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, წყლის სისტემების მოწესრიგება და რეგულირება და ამასთანავე მუნიციპალიტეტის იერსახის შენარჩუნება დასუფთავების კუთხით. რა ხიბლავთ ვიზიტორებს ლაგოდეხში? ვიზიტორებს ლაგოდეხში ხიბლავთ ჩვენი მარგალიტი, რაც გაგვაჩნია, ეს არის ლაგოდეხის ნაკრძალი. თავისი უნიკალური შემოდგენლობით იქ ფლორა, ფაუნის მრავალფეროვნებით, თავისი ბიომრავალფეროვნებით, ცხოველებით, ჩვენი ჩანჩქერები და ის ბილიკები და ის ისტორიული ძეგლები, რომელიც მუნიციპალიტეტს მრავლად გააჩნია. ინფრასტრუქტურის კუთხით რა იგეგმება სამომავლოდ? ინფრასტრუქტურის კუთხით ჩვენ ახლა უკვე დაწყებული გვაქვს მუშაობა იმ პროექტებზე, რომელსაც მუნიციპალიტეტი განახორციელებს 2020 წელს. ეს იქნება როგორც ადგილობრივი ბიუჯეტის დაფინანსებით, ასევე ინფრასტრუქტურის სამინისტრო იქნება ჩართული და ასევე იქნება ჩართული მუნიციპალური განვითარების ფონდი. კონკრეტულად ჩვენ კიდევ ვიმეორებ, ანუ მრავალი სხვადასხვა ისეთი ადგილები გვაქვს, სადაც ტურისტები მოდიან, სხვადასხვა ბილიკებით, სხვადასხვა გზით. ჩვენ მუშაობთ, რომ ეს ინფრასტრუქტურა მოწესრიგდეს. ქალაქში იცით თქვენ, რომ
დიდი ტემპით მიმდინარეობს და სწრაფი ტემპით მიმდინარეობს ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, ვაწესრიგებ დასასვენებელ ადგილებს, რომელიც ჩვენს საკუთრებაშია მუნიციპალიტეტში. ჩვენ ვაპირებთ ჯიმშერ მაისურაძის სახელობის სკვერის რეაბილიტაციას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ვაპირებთ გზის ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას, გვინდა აღმაშენებლის ქუჩაზე, ყოფილი ჭკალოვის ქუჩაზე გავაკეთოთ ისეთი პროექტი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ სავიზიტო ბარათი იქნება ჩვენთვის და რომელიც ვაშლოვანის ქუჩის პარალელურად ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ტურისტებისათვის, ჩვენი ქალაქისათვის, მოსახლეობისათვის, ნაკრძალში მისასვლელად და იქ ნაკრძალის დასათვალიერებლად. ანუ ბევრი სხვადასხვა პროექტები გვაქვს დაგეგმილი, ვფიქრობთ, რომ როგორც ადგილობრივ მოსახლეობას, ასევე ტურისტებს, ვინც უკვე იყო ლაგოდეხში და შემდგომში ჩამოვა, დავახვედროთ ისეთ ქალაქს, რომელიც მათ მოეწონებათ. ჩვენი საბოლოო მიზანი არის, რომ ჩვენი მუნიციპალიტეტი ლაგოდეხი გახდეს ცხოვრებისა და დასვენებისათვის კარგ, ლამაზ და კომფორტულ ზონად. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ინტერვიუსთვის. ეს ლაგოტივია, ჩვენ ვქმნით ახალ რეალობას. ლაგოდეხის მარგალიტად წოდებული სახელმწიფო ნაკრძალი 1912 წელს პოლონელმა ბუნებისმეტყველმა ლუდვიგ მოკოსიევიჩმა დააარსა. ლაგოდეხის დაცული ტერიტორიის შესახებ სიუჟეტი სალომე კვირიკაშვილმა და ნინო სესიტაშვილმა მოამზადეს. ლაგოდეხის დაცული ტერიტორია საქართველოს უკიდურეს ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში მდებარეობს. იგი ზღვის დონიდან 400-დან 3005 მეტრ სიმაღლემდე მერყეობს. ლაგოდეხის სახელმწიფო ნაკრძალის ტერიტორია მოიცავს 17818 ჰექტარს, 12146 ჰექტარი ტყით არის დაფარული, 4889 ჰექტარი უკავია მდინარეებსა და ალპურ ზონებს, ხოლო 539 ჰექტარი უკავია ნაშალსა და კლდეებს. ლაგოდეხის სახელმწიფო ნაკრძალის ენდემური მრავალფეროვნება და 1000-წლოვანი ხეები მსოფლიოს მეცნიერების დაინტერესებას და აღფრთოვანებას იწვევს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიაზე, კერძოდ ვიზიტორთა ცენტრთან ახლოს. სწორედ ეს ადგილი მასპინძლობს აქ ჩამოსვლელ ვიზიტორებს და აქ იგეგმება გასვლითი ტურები. დღეს ჩვენი მასპინძელია ლაგოდეხის დაცული ტერიტორიების დირექტორი ბატონი გიორგი სულამანიძე. გამარჯობა ბატონო გიორგი. მოგესალმებით, კეთილი იყო თქვენი მობრძანება. მაინტერესებს რა ადგილი უკავია ლაგოდეხისთვის ტურიზმს. მოგახსენებთ, ლაგოდეხის დაცული ტერიტორიების მთავარი მიზანი და დანიშნულება ბიომრავალფეროვნების კონსერვაციაა. ამის მისაღწევად ერთ-ერთი აქტიური ინსტრუმენტი არის ეკოტურიზმი. სწორედ ამიტომ ძალიან აქტიურად ვავითარებთ ეკოტურიზმს, რადგან დაცული ტერიტორიების მიმდებარე ცხოვრება მოსახლეობამ გარკვეული მატერიალური სარგებელი მიიღოს ვიზიტორებისაგან. საქართველოში მაცხოვრებელმა ადამიანებმა ადგილზე ნახონ თუ რა საგანძური არის ლაგოდეხის დაცული ტერიტორია ქვეყნისათვის და თავისთავად უფრო მეტად გაუჩნდებათ მოგზაურობის ცნობა და უფრო მეტად მოუთხილდებიან და სწორედ ვცდილობთ რომ აი ეს როლი ეკოტურიზმი არის დაცულ ტერიტორიაზე ტურიზმის საშუალება. ეკოტურიზმი გულისხმობს ბუნებისადმი პასუხისგებლიან დამოკიდებულებას. ანუ ჩვენი დევიზია მოგზაურობ დაცულ ტერიტორიაზე, ვიღებთ ემოციებს, ტოვებთ ხოლმე ჩვენს ნაკვალებს, არც ნარჩენებს და არ ვაბინძურებთ გარემოს. არ გამოგვაქვს ბუნებიდან ცხოველები, მცენარეები, რადგან ეს ქვეყნის საგანძურია და ეს უნდა განვითარდეს დაცული ტერიტორია უწყვეტად ისე როგორც შეიქმნა და მრავალ და მრავალ თაობას უნდა უმასპინძლოს. წელს რამდენი ვიზიტორი ეწვია ლაგოდეხს, გაიზარდა თუ არა ეს წინა ნაწილებთან შედარებით მაჩვენებელი? რა სიტყვით ამას? მოგახსენებთ, მოკლედ აქტიურად 2007 წლიდან დავიწყეთ ეკოტურიზმის განვითარება. მაგალითისთვის 2010 წელს სულ 10000 ვიზიტორი იყო. გასულ წელს თითქმის 57000 წელს ვფიქრობთ, რომ 60000 გადაჭრდება ეს ვიზიტორების რაოდენობა. აქედან დაახლოებით 79% არის საქართველოს მოქალაქე, 25% არის უცხოელი ვიზიტორები. ტენდენცია არის მზარდი. უცხოელი მოქალაქეებიდან პოპულარობით სარგებლობს ლაგოდეხი გერმანელებში, პოლონელებში, აზერბაიჯანის მოქალაქეებში და საკმაოდ დიდი ჩამონათვალია იმ ქვეყნების, ვინც სტუმრობს წესს, მაგალითად ძალიან ხშირად იყო სტუმრები ავსტრიიდან, ახალი ზელანდიიდან, ფრანგებისთვის გახდა ერთ-ერთი საინტერესო ადგილი, როდესაც ვესაუბრებით ვიზიტორებს თუ საიდან გაიგეს დაცული ტერიტორიების შესახებ, ძირითადი პასუხია მეგობრის რეკომენდაცია და ციფრული, ასე ვთქვათ, ინტერნეტ რესურსები, სპეციალური წიგნები და ასე შემდეგ და ყოველთვის ამბობენ რომ გვირჩევენ ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიებს, იმიტომ რომ აქ მართლაც შეუდარებელი ხელუხლებელი ბუნებაა, ბილიკები არის კარგად მონიშნული, მარკირებული
და პრინციპში ძირითადად უმეტესობა ვიზიტორების არის კმაყოფილი. რა სიტყვით მომავლის პროექტია, რომელიც გულისხმობს ლაგოდეხში ხის კენწეროების ბილიკის შექმნას? მოგახსენეთ, პრინციპში, რასაც საუბრობთ, რაღაც ეტაპზე ალბათ ვიზიტორების დასთან ერთად დადგება ის მომენტი, როცა შეიძლება დაფიქრდე ჭარბი ვიზიტორი ხوار აზიანებს ბუნებას. ამისათვის ჩვენ ყოველწლიურად მუშაობთ, გვაქვს ესე ვთქვათ, სპეციალური ინდიკატორები, რითაც გვინდა რომ ადამიანის ზემოქმედება ბუნებაზე იყოს მინიმალური. სწორედ ამის ერთ-ერთი კარგი საშუალება არის ხის კენწეროების ბილიკი. ეს ბილიკი არის ქალაქთან და დაცული ტერიტორიის პერიფერიასთან ახლოს. ეს ბილიკი იქნება 4 სეზონიანი და ეს თავიდან არ აგვარდებს ტერიტორიის სიღრმეებში დატვირთვას, მაგრამ საშუალებას მოგცემს ისეთი ჯგუფებს უმასპინძოს, რომელიც აქამდე არ იყო აქტიურად ჩართული. მაგალითად, ხანდაზმული ადამიანები, ბავშვიანი ოჯახები, რომლებიც ჩანჩქერზე ასვლა პატარა ბავშვთან ერთად ცოტა მოუხერხებელია, შესაძლებელი შესაძლებლობების მქონე პირები და ასე შემდეგ. მათ საშუალება ექნებათ, რომ მიიღონ ის ინფორმაცია, რაც დაცულ ტერიტორიებზე არის, ერთგვარად მოახერხონ და ბილიკზე მოაწყონ თავისი თავგადასავალი, რომელიც რა თქმა უნდა შემეცნებითი ელემენტებითაც იქნება დატვირთული. ამ ეტაპზე ალბათ კითხვა გექნებათ, რა ეტაპზე ვართ? თითქმის დასრულდა პროექტირება და დაგეგმვაზე უფრო დიდ ხანს გაგრძელდა. ამის ერთ-ერთი ობიექტური მიზეზი ის არის, რომ ფაქტობრივად რეგიონში ესეთი ტიპის ბილიკი არ არსებობს. ამიტომ ეს პირველი როცა არის გაცილებით მეტი ყურადღება და მეტი დრო ჭირდება ყველაფერს. სექტემბერში იქნება პრეზენტაცია, სადაც წარმოდგენი იქნება ვიზუალური ნაწილის და მომავალში უკვე ვფიქრობთ ამის შემდეგ დავიწყოთ უშუალოდ რეალიზაციაზე და მის მოწყობაზე მუშაობა. მადლობთ, მაინტერესებს როგორ არის განვითარებული საცხენოსნო ტურიზმი აქ? ერთ-ერთი პოპულარულია საცხენოსნო ტურიზმი ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიებზე. საცხენოსნო ტურიზმი შეიძლება გავყოთ ორ ნაწილად. ერთი ნაწილი არის სამთო საცხენოსნო ტურიზმი, რომელიც ძირითადად ჩავიკლდების ტვრის მიმართულებით არის, სადაც 3 დღე და 2 ღამის თევა ჭირდება ადამიანს ამ ბილიკის გასავლელად და ასევე არის საცხენოსნო ტურები მაჭის ციხის ბილიკზე, ეს არის მაწიმთან ახლოს მდებარე. ეს არის შედარებით მარტივი, ანუ ყველანაირი გამოცდილების არ მქონე ადამიანსაც შეუძლია აქ საცხენოსნო ტურის სარგებლობა. და გვაქვს 24 საათი შეიძლება ისარგებლო ამ ტურით მთელი წლის განმავლობაში, რადგან მაწიმში ისეთი პირობებია, რომ აქ დიდი თოვლი არ მოდის და ტყე ზამთარში ზაფხულშიც და ყველა სეზონზე ძალიან საინტერესოა. მოგახსენებათ ამ ბოლო დროს გახშირდა ხანძრები, თუნდაც ამაზონი იწვის, ასევე ლაგოდეხის რაიონშიც მოხშირდა ხანძრები და ამის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ხშირად არის ადამიანის დაუდევრობა და ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვის, რა უსაფრთხოების ზომებია მიღებული? ნამდვილად, ეს არის ყველაზე მთავარი ადამიანების დაუდევრობა. პასუხისგებლობით უნდა მოვეკიდოთ თითოეულ ჩვენს ნაბიჯს. და ამისთვის ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენს ვიზიტორებს პირველ რიგში მივაწოდოთ ინფორმაცია დაცულ ტერიტორიაზე მოქმედი წესების, დაშვებების და აკრძალვების შესახებ. ჩვენი პირველი თხოვნა არის ცეცხლით დაანთებთ ხოლოდ იქ, სადაც არის ცეცხლის დასანთები ადგილი და ესეთი ადგილები არის მონიშნული. ან ძალიან მარტივად შეგიძლია შეამჩნიო ტერიტორია, სადაც ქვები არის შემოწყობილი და უკვე აქ ცეცხლი ოდესმე იყო დანთებული. რადგან ეს ქვები და ეს გვარი მიწაში არსებული ორმო ხელს უშლის იმას, რომ ცეცხლი გავცედეს სხვა ტერიტორიაზე. ასევე ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ვიზიტორებთან. რადგან ვიზიტორები ეს ტერიტორიაზე არიან, მათ ვაწერიებთ ჩვენ საკონტაქტო ინფორმაციას და ვთხოვთ, რომ თუ რაიმე საეჭვო კვამლი დაინახენ, შეგვატყობინონ დროულად, რათა ჩვენ მოვახდინოთ დროული რეაგირება და ეს საკმაოდ ეფექტურად მუშაობს და დამატებით ამას ხანძარ-საშიშ პერიოდში რეინჯერების პატრულება გადაინაცვლებს რისკ ჯგუფების, სადაც არის რისკ ადგილები, სადაც მეტი ადამიანის თავმოყრა იმ ტერიტორიაზე პატრულებენ და ფაქტიურად შეიძლება ვთქვათ, რომ ბოლო წლების განმავლობაში მნიშვნელოვანი ხანძარი ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიებზე არ მოხდარა, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არ არის დამშვიდების და ჩვენ ყოველთვის უნდა ვიყოთ ყურადღებით და პასუხისგებლობით მოვეკიდოთ ბუნებას. მადლობას გიხდით ბატონო გიორგი მასპინძლობისთვის და გასაუბრისთვის. მეც მადლობას გადაგიხდის თქვენი სტუმრობისათვის, გისურვებთ წარმატებას და კიდევ უფრო მეტი სიუჟეტი, მეორე გადაცემა და წარმატებებს გისურვებთ. მადლობთ. ჩვენს კითხვებს პასუხობდა ლაგოდეხის დაცული ტერიტორიების ადმინისტრაციის დირექტორი ბატონი გიორგი სულამაინძე. მე ნინო სესტაშვილი, ეს ლაგოტივია.
აქტიური ტურისტული სეზონის პერიოდში ხშირია სხვადასხვა ტრამვის შემთხვევები. ჩვენი გადამღები ჯგუფი ახლა შპს არქიმედე კლინიკა ლაგოდეხში იმყოფება და უფრო დეტალურად გავიგებთ, რამდენად მზადაა კლინიკა დაშავებული პაციენტების მისაღებად. ნინი ბაინდურაშვილი კლინიკის სამედიცინო დირექტორს, ბატონ ნიკოლოზ ყარალაშვილს ესაუბრა. შპს არქიმედეს კლინიკა ლაგოდეხი აღჭურვილია უახლესი მაღალტექნოლოგიური აპარატურით და დაკომპლექტებულია მაღალკვალიფიციური მედპერსონალით. კლინიკა ყოველთვის მზადაა მიიღოს როგორც ადგილობრივი, ასევე უცხოელი პაციენტი და აღმოუჩინოს სამედიცინო დახმარება. ჩვენ ახლა გავესაუბრებით არქიმედეს კლინიკის დირექტორს ნიკოლოზ ყარალაშვილს. ბატონო ნიკოლოზ, ზაფხულის პერიოდში ტურისტული სეზონის განმავლობაში რამდენად მზად არის არქიმედეს კლინიკა მოემსახუროს პაციენტებს? არქიმედეს კლინიკა ლაგოდეხი ყოველთვის მზადყოფნაშია მიიღოს და სრული სამედიცინო მომსახურება გაუწიოს თითოეულ პაციენტს. ეს იქნება საქართველოს მოქალაქე თუ უცხო ქვეყნის მოქალაქე. კლინიკა ასევე ემსახურება უცხო ქვეყნის მოქალაქეებს, რომელთაც გააჩნიათ სამედიცინო დაზღვევა. როგორი ტიპის მომსახურების მიღება შეუძლია კლინიკაში შემოსულ პაციენტს? რა თქმა უნდა, შეუძლია როგორც ამბულატორიული მომსახურება, ასევე გადაუდებელი სამედიცინო მომსახურება, ასევე სტაციონარული მომსახურება. ჩვენ თითქმის ყველა მომსახურებას უწევთ თითოეულ პაციენტს. ახალგაზრდებში ფეხბურთი დიდი პოპულარობით სარგებლობს. ლაგოდეხში რამდენიმე წლის წინ საქართველოს სპორტის ფედერაციამ ფეხბურთის აკადემიის სასწავლო ბაზა გახსნა. ფეხბურთი სპორტის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული სახეობაა. მას ბევრი მიმდევარი ჰყავს, მაგრამ ბევრ ახალგაზრდას არ იძლევა იმის საშუალება, რომ პროფესიონალურ დონეზე ისწავლოს, ივარჯიშოს და შემდეგ ითამაშოს. ამ ხრივ კი ჩვენს ქალაქს ნამდვილად გაუმართლა, რადგან საქართველოს ფეხბურთის ფედერაციამ ლაგოდეხში რამდენიმე წლის წინ გახსნა ნოდარ ახალკაცის სახელობის ფეხბურთის სასწავლო ბაზა. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ეს აკადემია მთელ კახეთში ერთადერთია და ახალგაზრდები ამ სპორტის სახეობას მთელი რეგიონიდან ეუფლები. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ნოდარ ახალკაცის სახელობის საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის სასწავლო ბაზაზე და ჩვენ აქ მეგზურობას გაგვიწევს აკადემიის წარმომადგენელი ბატონი ვალერ ოღიაშვილი. გამარჯობათ ბატონო ვალერ, პირველ რიგში მადლობას გიხდით მას პინძლობისთვის. მაინტერესებს, როდის დაარსდა აკადემია და რა იყო შექმნის მიზანი? ნოდარ ახალკაცის სახელობის საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის აკადემია დაარსდა 2018 წლის თებერვალში. მისი მიზანი იყო ძირითადი კახეთში ფეხბურთის განვითარება. როდის მოხდა აღნიშნული შენობის რეაბილიტაცია? აღნიშნული შენობის რეაბილიტაცია მოხდა დაახლოებით 2007-2008 წლებში და მისი ერთ-ერთი ავტორი იყო საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ზვიად სიჭინავა. და რამდენ ბავშვია გათვლილი აკადემია? აკადემია არის გათვლილი 40 ბავშვზე. რამდენი ბავშვი იმყოფება ამჟამად სასწავლო ბაზაზე? სასწავლო ბაზაზე იმყოფება ამჟამად 40 ბავშვი. 2004 და 2005 წელს დაბადებული ახალგაზრდები. როგორც ვიცით, შენობასთან ერთად ასევე მოხდა სტადიონის რეაბილიტაცია. რომელ წელს განხორციელდა ეს? 2017 წელს მოხდა სტადიონის რეაბილიტაცია, შეიცვალა საფარი სტადიონზე და გაკეთდა განათება, რომელიც საშუალებას აძლევს უკვე ეს ლაგოდეხში აქამდე არ იყო, ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც განათება გაკეთდა სტადიონზე და ფაქტიურად შესაძლებელია გვიან საღამოს და ღამითაც კი ვარჯიშის ჩატარება აღნიშნულ ტერიტორიაზე. ახლა ჩვენ გავესაუბრებით საქართველოს ფეხბურთის აკადემიის ტექნიკურ ხელმძღვანელ ბატონ კობე შეყელაძეს. მოგესალმებით. რა გახდა ლაგოდეხში საქართველოს ფეხბურთის აკადემიის დაარსების მიზანი? მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა. მოგეხსენებათ ლაგოდეხელებს და არა მარტო ლაგოდეხელებს, თვითონ ბუნებრივი პირობები ისეთი აქვს ლაგოდეხს. ტყე შეიცავს ტყე პარკს, ბუნებრივი ლანდშაფტი აქვს არაჩვეულებრივი. მადლობა მინდა გადავხადო ფეხბურთის ფედერაციას, უშუალოდ მის ხელმძღვანელს ლევან კობიაშვილს, რომელმაც დაარსა და არა მარტო ლევანმა, მთლიანად გუნდს მინდა ფეხბურთის ფედერაციის წარმომადგენლებს უმეტესი მადლობა მოუხატო გადავცე ესეთი აკადემიის დაარსებისათვის. საქართველოში არის 3 აკადემია, არის ლაგოდეხში, რუსთავში და ერთ-ერთი ჩვენი საუკეთესო აკადემია გახლავთ ლაგოდეხის ფეხბურთის ფედერაციის აკადემია. ეს აკადემია მოიცავს 2 ჯგუფს, 2 ასაკის ბავშვებს.
რომლებიც 2 წლის განმავლობაში არა მარტო ვარჯიშობენ და გადიან სპორტულ მომზადებას, ასევე გადიან აკადემიურ მომზადებას სკოლებში. ხედავთ ახლა თქვენ როგორ პირობებშიც არიან ბავშვები, არაჩვეულებრივ პირობებში, როგორც ბუნებრივად ხელშეწყობა აქვთ ფედერაციის მხრიდან. მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობას მინდა მოუხადო უმასი მადლობა თანადგომისთვის, მხარდაჭერისთვის. მოკლედ, აი ხედავთ რა სილამაზეა და როგორ სპორტული ჯანსაღი ცხოვრებას ეწევიან ჩვენი ახალგაზრდები ბავშვები. ახლა კი განახლებული სტადიონიდან ჩემი კოლეგა მათემატიაშვილი შემოგვიერთდება. დღეს ჩვენ გავესაუბრებით საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის უმცროსი გუნდის კაპიტანს გიორგი კაპანაძეს. ხო, ფეხბურთში მთავარი გუნდურობაა. როგორ ფიქრობთ, თართმევთ თუ არა თავს ამ დავალებას? მართლაც ფეხბურთში უმთავრესი ამოცანა გუნდურობა. ჩვენი გუნდი შეიკრიბა დაახლოებით 7 თვის წინ და ამ ამოცანას ვცდილობთ რომ თავი გავართვათ. ძნელი ამოცანაა, მაგრამ ვცდილობთ. რას ურჩევდით დამწყებ ფეხბურთელებს და ასევე თქვენს გუნდის წევრებს? ახალ დამწყებ ფეხბურთელებს იმას უსურვებდი რომ მოინდომონ, მთავარი მონდომებაა და მონდომების შემდეგ მთავარია რწმენა. სცენის მტვერი, უამრავი აპლოდისმენტი, პრემიერის წინ ღელვა, ეს თეატრის განუყოფელი ნაწილია. ლაგოდეხში მსახიობის პროფესიას ბავშვობიდანვე ეუფლებიან. ბავშვთა თეატრის შესახებ მარიამ ღონღაძე მოგვიყვება. დღეს მინდა ლაგოდეხის ბავშვთა თეატრზე გესაუბროთ. 10 წლის წინ ლაგოდეხში დაარსდა ბავშვთა თეატრი. ამ ხნის მანძილზე არაერთი პატარა გაიზარდა ბავშვთა თეატრის სცენაზე. არაერთი საინტერესო სპექტაკლი დაიდგა. მე და ჩემს თანატორებს კარგად გვახსოვს ამ თეატრის მიღწევები, სპექტაკლს ზღაპრები, კონკია, საახალწლო სპექტაკლები. გაგვესაუბრება კულტურის ცენტრის წარმომადგენელი ქალბატონი ლიკა ფოფხაძე. თეატრის მიღწევები და მომავლის გეგმები. გამარჯობა, როდით გაჩნდა იდეა, რომ ლაგოდეხის ბავშვთა თეატრი დაარსებულიყო? მოგესალმებით. 80-იანი წლებიდან ქალბატონი მარგო გოგოსაშვილის, ქალბატონი ნანა მოდებაძის და ბატონი გივი ჯიბლაძის თაოსნობით პირველად ლაგოდეხში კულტურის სახლში ჩაიყარა საბუძველი საბავშვო თეატრს. მას შემდეგ დღემდე 2019 წლამდე წარმატებით ფუნქციონირებს. ახლა გადავინაცვლოთ კულტურის ცენტრის მცირე დარბაზში. ქალბატონო ლიკა, წელიწადში რამდენ სპექტაკლს დგავთ? წლის განმავლობაში საბავშვო თეატრში იდგმება სულ 4 სპექტაკლი, ანუ კვარტალში საბავშვო თეატრს აქვს შესაძლებლობა უმასპინძლოს 1 სპექტაკლს. რა ასაკის ბავშვებს შეუძლიათ მონაწილეობა რომ მიიღოს? ასაკი არის შეზღუდული, ვინაიდან და რადგანაც თავშივე ვკარნახობს საბავშვო თეატრი, რომ ეს არის ნამდვილად საბავშვო თეატრი და 7-დან 15 წლის ჩათვლით აქვს შესაძლებლობა ახალგაზრდებს მოვიდნენ, ჩაერთონ, იყვნენ დამწყები მსახიობები. საბავშვო თეატრის სამომავლო გეგმებზე რას გვეტყვით? საბავშვო თეატრს უკვე სექტემბრიდან ახალი სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით დაიწყებენ ახალ სპექტაკლზე მუშაობას. ეხლა თეატრალური დასი, სრული თეატრალური დასი იმყოფება შვებულებაში, რადგანაც ზაფხულის ცხელი დღეებია მოგეხსენებათ, ხოლო სექტემბრიდან დაიწყებენ ახალ სპექტაკლებზე მუშაობას. დიდი მადლობა მასპინძლობისათვის. პირიქით მადლობა თქვენ, რომ ესეთი აქტიურები ხართ და გსურთ, რომ საბავშვო თეატრის კიდევ ერთხელ გაუწიოთ პოპულარიზაცია, რაც შეიძლება მეტმა ბავშვმა ნახოს და სექტემბრიდან რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა ჩაერთოს ჩვენ თეატრში და მინდა ვთქვა, რომ ეს თქვენი წვლილი ამ საქმეში დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდი იქნება. ლაგო ტივის შეკითხვებს ლაგოდეხის კულტურის ცენტრის წარმომადგენელი ქალბატონი ლიკა ფოფხაძე პასუხობდა. მე მარიამ ღონღაძე ვარ, ეს ლაგო ტივია. რამდენიმე წლის წინ ლაგოდეხი ბლუზის ჰანგებში გაეხვა. პროექტ ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ბლუზის საერთაშორისო ფესტივალი ლაგოდეხში მესამედ ჩატარდა. ადგილზე იმყოფება ჩვენი ჟურნალისტი ანა მარია ქველაძე.
ბლუზის სამშობლო ამერიკის შეერთებული შტატებია და მისი პირველი შემსრულებლები აფრო-ამერიკელები იყვნენ. სწორედ ამიტომ მას ხშირად შავკანიანთა ფოლკ მუსიკასაც უწოდებდნენ. ბლუზი თავდაპირველად ისე იმღერებოდა, რომ ნახევრად რითმული საუბარი, ხოლო ნახევრად კი მელოდია ჟღერდა. ბლუზის პირველ შემსრულებლებს შორის არიან ბრმა უოლი ჯონსონი, რობერტ ჯონსონი, ჰენრი ტომასი და სხვები. ბლუზის საერთაშორისო ფესტივალი ლაგოდეხში წელს უკვე მესამედ პროექტ ჩექინ ჯორჯიას ფარგლებში იმართება. ორგანიზატორის ვიქტორ კერვალიშვილის ინფორმაციით, პროექტის მიზანი საქართველოში მაღალი მუსიკალური გემოვნების პოპულარიზაციაა. ასევე ღვაწლმოსილი ქართველი ბლუზმენებისათვის პატივის მიგება, ახალი ნიჭიერი თაობის აღმოჩენა და მათთვის ხელშეწყობაა. დიდი მადლობა მასპინძლობისთვის. როდის გაგიჩნდათ იდეა ლაგოდეხში ბლუზ ფესტივალი ჩაგეტარებინათ? ეს იდეა შვილო იწყება ღრმა ბავშვობიდან, როდესაც ჯერ კიდე პატარები ვიყავით და ჩვენი უფროსი თაობის მეზობლები, ახლა უკვე წარმატებული ბლუზმენები, ჩუმად სარდაფში ზოგჯერ გიტარებს აკეთებდნენ, ზოგჯერ იმას ვეხმარებოდით, მე იმ ჩუმად დაკრული რეპეტიციები. ფაქტიურად ბლუზს მოუწია საქართველოში ანდერგრაუნდის ფორმით ცხოვრება, არსებობა, არასდროს არ წყალობდა მათ მთავრობები და არასდროს არ უთმობდნენ დიდ საკონცერტო დარბაზებს, არასდროს არ იყო ამის საშუალება. ეს იყო სულ რაღაცა ის ტიპაზე მცირე სივრცეებში, მეგობრულ წრეში უფრო, მაგრამ ბლუზის დიდმა სიყვარულმა ვერ გატეხა ისინი და აი მთელი ცხოვრება მიუძღვნეს ბლუზს, მთელი ცხოვრება უკრავდნენ ბლუზს. და ეხლა უკვე როდესაც ის პატარა ბიჭები გავხდით უკვე დიდი კაცები და შეგვიძლია პროექტების დაფინანსება, გადავწყვიტეთ, რომ ის გამოტოვებული აპლოდისმენტები, ის გაცდენილი დრო ერთად აგვენაზღაურებინა და ავაშენეთ დიდი სცენა და ვაკეთებთ ატვირთული ბლუზ ფესტივალს და ეს დამიჯერეთ ემოციურად არის საოცარი მუხტი მათთვის, ეს არის მადლობის ნიშნად მათთვის და რა თქმა უნდა ლაგოდეხისთვის ტურისტულ რუქაზე ლაგოდეხის ცნობადობა ერთი 10 ჯერ არის გაზრდილი უკვე იცნობს ყველა ლაგოდეხს უკვე ჩიკაგოში მემფისში იციან რომ სადღაც არის ლაგოდეხი სადაც ტარდება ძალიან მაღალი ხარისხის ფესტივალი ისე რომ ნელ-ნელა ლაგოდეხი ძალიან სერიოზულ კონკურენციას გაუწევს თბილისსაც და ბათუმსაც ისე რომ ლაგოდეხი ჩამოყალიბდა როგორც საფესტივალო ქალაქი ლაგოდეხი ჩამოყალიბდა როგორც ბუდე და ბლუზის ის ძალიან საინტერესო მიმდინარეობის და მაღალი ხარისხის მუსიკის ესეთი მექა და ნელ-ნელა ეს ყველაფერი განვითარდება და ეს ყველაფერი ლაგოდეხისთვისაც და საქართველოსთვისაც ძალიან კარგი და წარმატებული პროექტი. რამდენი წელია რაც ბლუზ ფესტივალის ორგანიზატორი ხართ და მსოფლიო დონის რომელი ბლუზმენები იღებენ მონაწილეობას? რაც შეეხება ბლუზ ფესტივალს, ეს იყო ჩემი იდეა და ეს იყო ჩვენი ოცნება. გაგვეკეთებინა ეს პროექტი და სულ თავიდანვე ჩემი იდეა და სულ თავიდანვე მე ვარ ამის ხელმძღვანელი და ორგანიზატორი, რა თქმა უნდა ჩემი ოჯახის წევრებთან ერთად. რაც შეეხება ვინ არიან ჩვენი მონაწილეები. ბლუზი დაიბადა, მოგეხსენებათ ეს არის ამერიკული სუბკულტურა, აფრო-ამერიკელების წიაღში დაიბადა ამერიკაში, სადღაც დაახლოებით ესე მისისიპის დელტაზე. იქ სადაც არის მემფისი, იქ სადაც არის ჩიკაგო, იქ სადაც არის ტექსასი, ლონგ-აილენდი, მე აქეთ უკვე ნიუ-იორკისკენ, აი იქ არის ბლუზი, იქ დაიბადა და იქიდან მოდის ბლუზი. ძირითადი ჩვენი შემსრულებლები ზუსტად აქედან არიან. ჩიკაგოს სკოლები, მემფისის სკოლები ეჯიბრებიან ერთმანეთს უკვე რამდენი წლებია. ვინ არის პირველი, ვინ არის მეორე, ვინ უკეთესად, ვინ როგორ მიმდინარეობას და აი ზუსტად თქვენ წარმოიდგინეთ ჩვენი ფესტივალის პროგრამაში მონაწილეობენ აი იქაური ჰედლაინერები უკვე იგივე შერონ ლუისი, იგივე დეტრაფარი, იგივე ჯიჯი თეიმზი, შანა ვოთერსტოუნი, ესენი არიან მეგავარსკვლავები, უზარმაზარი პიროვნებები, ესენი არიან ბლუზის დივები და თქვენ წარმოიდგინეთ ფესტივალები წლებიათ განავდიხში რომ როგორმე მოახერხონ და დაითანხმონ ისინი მონაწილეობაზე. ჩვენ ესენი უფრო შემჭიდროებულ დროში მოახერხეთ ყველაფერი. და რა თქმა უნდა ისეთ გიგანტებთან ერთად ჯიმი ბერნსი, გადასარევი ინგლისელები, ჩინებული სტივ მორისონი, გადასარევი შემსრულებლები ყავდა ყოველთვის და 3 წელია ჩვენ უკვე გვაქვს ისეთი რეპუტაცია ერთ-ერთი წარმატებული ბლუზ ფესტივალის მსოფლიოში. ისე რომ ყველაფერი კარგად მიდის. სამომავლოდ რა სიახლეებს თავაზობს ბლუზის მოყვარულებს? რა თქმა უნდა ჩვენ ცოტა გეგმებში უფრო ამბიციურებიც ვართ და ეს არ არის მხოლოდ შესრულება, ეს არ არის მხოლოდ ბლუზის მოსმენა.
ჩემი მიზანია და ჩემი ოცნებაა, რომ საქართველოში ბლუზს უსმენდეს უფრო მეტი აუდიტორია ყავდეს და გაიზარდოს საქართველოში ახალი თაობის ბლუზმენები. რა თქმა უნდა, ვეძებთ ბავშვებს, ვეძებთ ახალგაზრდებს, ვინც ოდნავ მაინც გამოხატავს რაღაც სურვილს და შეუძლია და აქვს ამის ნიჭი. რა თქმა უნდა, ჩვენ მათ ვათამამებთ, აი წელს უკვე წელს ყველა კონცერტის მერე ქონდა ახალგაზრდების გამოსვლები, ყოველთვის უთმობთ სცენას მათთან ერთად, ეს მათთვის დიდი мотиваცია და ძალიან მაგარი დრაივია. აი ბავშვებს ვამეცადინებთ მასტერ-კლასებს ვსდით, თაობას ვსდით. მე უკვე ჩამოვაყალიბე ძალიან სერიოზული ჰაუს ბენდი და საქართველოს შემიძლია ვთქვა, რომ არის სერიოზული ბენდი, ჩვენი ფესტივალის ჰაუს ბენდი და ცოტა ხანში გვეყოლება ახალგაზრდების გუნდი, ისე რომ ეს მიმდინარეობა, ეს ძალიან მაღალი ხარისხის მუსიკა საქართველოში იყო ყოველთვის და ეხლა უფრო გავაძლიერებთ და გაძლიერდება. დიდი მადლობა. ბოლო წლებში ქართულ ბაზარზე მრავალი საინტერესო და გამორჩეული ღვინო გამოჩნდა. გაჩნდა ღვინის მწარმოებელი კომპანიები, რომლებსაც საკუთარი პროდუქტის მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში გააქვთ და საქართველოს პოპულარიზაციას უწყობენ ხელს. 2014 წლიდან ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოფელ ბაისუბანში ფუნქციონირებს ღვინის მარანი ჰერეთი. მარანს ღვინო ექსპორტზე გააქვს. ჩვენი ჟურნალისტი გვანცა ტკაჩენკო კი ჩავიდა ჰერეთის ღვინის მარანში და ადგილზე გაეცნო ღვინის წარმოების ტექნოლოგიას. საქართველოს ღვინის ქვეყანა. ლაგოდეხში ყურძნის ყველაზე უფრო გავრცელებული ჯიშები არის ქალწითელი და საფერავი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოფელ ბაისუბანში მდებარე ღვინის მარან ჰერეთში. სადაც ჩვენი მასპინძელია ბატონი ვანო რუაძე. დღეს ჩვენ გავიგებთ თუ როგორ ხდება ყურძნის მიღება, ჩაბარება, დამუშავება და საბოლოოდ ღვინის მიღება. მოგესალმებით ბატონო ვანო. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. როდესაც გაჩნდა იდეა რომ დაარსებული იყო ქარხანა ჰერეთი? ეს ქარხანა დაარსდა 2014 წელს. მივიღეთ პირველი მოსავალი. დაარსა ეგ ადგილობრივ მაცხოვრებელმა ბელარუსის მოქალაქეა დღესდღეობით თამაზ ჭედლიძემ. აქ იყო თამბაქოს საშრობი და ეს შენობა შევისყიდა და გააკეთა კაი ქარხანა. ქარხანას ტევადობა არის 1100 ტონის ტევადობა აქვს, სითხის ტევადობა აქვს. 2014 წელს მივიღეთ პირველი მოსავალი. დღემდე ვიღებთ და ვაუმჯობესებთ თანდათანობით, როგორც პირველი წელიწადს ცოტა რეალიზაცია ქონდა, მეორე წელს ნელ-ნელა ვაუმჯობესებთ და ნელ-ნელა უმატებთ ტემპს. რომ რეალიზაციას თუ იყო 2000 ბოთლა, ეხლა გახდა 300.000 ბოთლა. ეხლა წელს გახდება 450.000 ბოთლა და ნელ-ნელა ვაუმჯობესებთ, ყოველ წელიწადს ემატება ექსპორტი. და ღვინო რაც მთავარია, რომ ღვინოს ასხავთ და ღვინოს ვაკეთებთ, თვითონ ანახავთ, ხარისხი გვაქვს უმაღლესი და კარგი და მოთხოვნაც კარგია იმიტომ. როდის იწყება ღვინის მარან ჰერეთში ყურძნის მიღება? ყურძნის მიღება დაიწყება აი ამ დღეებში დაიწყება, მე მგონი ხუთშაბათ პარასკევს. აი ყურძენი რო უკვე კონდიციაში რო ჩადგება, საფერავი უნდა იყოს 22-ზე მეტი უნდა იყოს საფერავი რომ მივიღოთ. ქალწითელი 21 მაინც უნდა იყოს რომ მივიღოთ. აი კონდიციაში რო ჩადგება ეს საფერავის და ეს ქალწითელის დავიწყებთ ყურძნის მიღებას. ჩვენ მზათა ვართ ყველანაირად რომ ყურძენი მივიღოთ. მაინტერესებს თუ როგორ ხდება ყურძნის მიღება და დამუშავება? ყურძნის მიღება და დამუშავება ხდება მოსახლეობიდან, ვიღებთ ადგილობრივი მოსახლეობიდან ქალწითელს და საფერავს. შემოდის ყურძენი ყველა გლეხი იღებს ადგილობრივიდან სასოფლოს იქიდან ცნობას იღებს, მოაქვს ყველა თავისი ყურძენი შემოდის ახლა ჩვენთან და ვიღებთ ხაწისესა და საფერავს ვიღებთ ადგილობრივ მოსახლეობიდან და დანარჩენ ყურძენს ვიღებთ გურჯაანში, ვიღებთ ახაშენს, მუკუზანს, ქინძმარაულს ვიღებთ ყვალის ზონიდან ვიღებთ, ხვანჩკარას ვიღებთ ამბროლაურის რაჭიდან ვიღებთ და ვამუშავებთ ამას და გავაქვს მერე გადამუშავებული ყურძენი ვასხავთ ბოთლებში და გავაქვს საექსპორტო ბელარუსის ქალაქ მინსკში. მოდით ახლა დავათვალიერებთ ქარხნის ყოველი კუთხე. ბატონი ვანო გაგვიწერს ექსკურსია მძღოლობას. მობრძანდით. ყურძენი რო შემოდის იწონება სასორზე. გლეხი წარმოადგენს საბუთს, წარმოშობის საბუთს, საიდან არის, რომელ რაიონიდან არის, რა ჯიშის არის და რო აიწონება ყურძენი, რო აიწონება, მერე მოდის ბუნკერებში მოდის მერე გადასამუშავებლად. ბატონო ვანო, რამდენად დიდია ქართული ღვინის მოთხოვნა უცხო ქვეყნების ბაზარზე? მოთხოვნა არის ძალიან არის მოთხოვნა. უფრო მოთხოვნა არის უფრო საფერავზე. საფერავზე წითელი ყურძნის ჯიშებზე არის, მუკუზაანზე არის მოთხოვნა არის, ახაშენზე, ქინძმარაულზე, ხვანჩკარაზე და ქაწითელზე და ეს არის
ნაკლებად მოთხოვნა არის. უფრო წითელ ღვინოებზე, უფრო საფერავზე და იმაზე არის მოთხოვნა. თინძმარაუზე უფრო კაი მოთხოვნა არის, მუკუზანზე და ესეთი რა წითელ ღვინოებზე არის ბევრი მოთხოვნა. აი იქ მანქანა მოდის აქა. ხო და შემოდის მანქანა. თუ თვითმცლელი არის მანქანა თვითონ ჩაყრის, თუ არა და ისა გვაქვს. ამწე გვაქვს ჩვენ სპეციალურად, აი ეს აჩვენეთ ისა იქით. აი ეს სპეციალური ამწე არის ესა, რომელიც აწევს ზარა იქნება თუ რომელი იქნება, რაც იქნება და იყრება ამ ბუნკერში. ეს არის წითელი საფერავი ჯიშის ყურძნებს ვიღებთ ამ ბუნკერში და ხაწითელს ვიღებთ იმ ბუნკერში. მე ეს მიდის მუშავდება და მიდის კლერცაცლის უყოლაფერი და მიდის მე ბალონებში, აი ცისტერნებში მიდის იმ ცისტერნებში. მე დუღილის შემდეგ გადადის მე სათავსოებში, იქით სათავსოები გადადის იქ. ეს ციკლი არის ერთი კვირიანი ციკლი არის, რომ 4 დღეში უნდა გადაიტანოს ღვინო დამუშავებული ღვინო სხვა საცავებში. თავარია რაც არის ხარისხი არის. ხარისხი როცა კარგია, მოთხოვნა არის ღვინისა, მოთხოვნა საერთოდ ესე არის. როცა ღვინო კარგი არის, რომ კლიენტი რო ყიდლობს არა, მომთხოვნი ვინც არის ბელარუსიაში, იმის მიხედვით არის ჩვენ მუშაობთ მაგის იმაზე. ხარისხზე მუშაობთ და მოთხოვნა გაგვეზარდა. ყოველწლიურად გვეზდება. ყოველწლიურად. ჩვენ ახლა შემოვედით ჰერეთის ღვინის მარნის ლაბორატორიაში, სადაც მოწმდება ღვინის ხარისხი. ახლა გავესაუბრებით ჰერეთის ღვინის მარნის ლაბორატორიის ქიმიკოს, ქალბატონ მანანას. მოგესალმებით ქალბატონო მანანა, ძალიან დიდი მადლობა რომ მიგვიღეთ. გვინდა გავიგოთ თუ როგორ მოწმდება ღვინის ხარისხი. ღვინის ხარისხი სანამ ღვინოს მივიღებთ, ჩვენ იქიდან ვიწყებთ ყურძნის მიღებიდან. ჯერ პირველ რიგში ვამოწმებთ რა ხარისხის ყურძნს ვიღებთ და შემდეგ უკვე იქიდან გარანტირებული გვაქვს რომ ხარისხიან ღვინოს დავამზადებთ. აბსოლუტურად ყველანაირი შემოწმება გადის ჩვენს ლაბორატორიაში. ღვინის ყველა ანალიზი გარდა მძიმე მეტალების, რომელსაც ამოწმებს ღვინის ლაბორატორია. მანქანის გაგზავნამდე, ღვინის ჩამოსხმამდე ვაგზავნით უკვე ღვინის ლაბორატორიაში დეგუსტაციას და იმის შემდეგ უკვე ჩვენ ვასხავთ ღვინოებს. და დანარჩენი ყველა კომპონენტი, რაც არის სიმაგრეა, ტიტრული მჟავიანობა, შაქარი, ექსტრაქტი. შეგიძლიათ გვაჩვენოთ პატარა მონაკვეთი თუ როგორ გადის ღვინოს შემოწმებას? როგორ გადის შემოვა საამქროდან ღვინო, პირველ რიგში ვამოწმებთ ორგანოლეპტიკურად, გემოვნურ თვისებებს, აუცილებლად სუნი და გემო, როგორია, ბოთლით შემოვა ნიმუში, აი აგერ მაქვს დღეს რაც გავაკეთეთ, აი მეც მარცხი მოვიდეთ. რაც გავაკეთეთ, შემდეგ უკვე ხდება მისი გამოხდა სპირტზე, ქროლავზე, ტიტრული მჟავიანობა, გოგირდის შემცველობა, ექსტრაქტი, შაქარი, რაც არის თანმიმდევრულად ყველაფერს ვამოწმებთ. თუ კი აკმაყოფილებს მოთხოვნებს, ესე იგი კარგია ის ღვინო, მდგრადობას ვამოწმებთ, რომ სტაბილური უნდა იყოს, მდგრადი უნდა იყოს ღვინო, რომ გაუძლოს იმან გარკვეულ პერიოდს, რომ არანაირი გამონალექი, არანაირი გარეშე გემო და სუფთა ნატურალური ღვინო მივიღოთ. ჩვენ ახლა შევდივართ ოთახში, სადაც ხდება ღვინის ბოთლების ჩამოსხმა და საექსპორტოდ გამზადება. ხო, აი ახლა მობრძანდით. დარო, მოდი გამოგაჩინო, დარო. მობრძანდით. აი იქიდან ბოთლა შემოდის, იქიდან ბოთლა სათვლის ბოთლა შემოდის, იქა ირეცხება ბოთლა, შემოდის მერე ისხმება ღვინო, გადის იქა, უკეთდება პროპკა, მერე უკეთდება საცობი უკეთდება, საცობის შემდეგ გადის იქა, უკეთდება ჩაჩის შემდეგ ეტიკეტი უკეთდება და მერე იქ გოგუები აკრავენ აქციის შემდეგ რომელიც ჩადის ყუთებში, ვაწყობთ ყუთებში. თითო ყუთი არის 6 ბოთლიანი. ეს აიღე. ბატონო, ახლა რომელი ღვინო ისხება? ახლა ეხება თინძმარაული ისხება.
კინძმარაული, რომელიც მოთხოვნა ყველაზე ბევრი მოთხოვნა კინძმარაულის. სწორედ ახლა სპეციალურად ლოგოტივისათვის ჩამოვასხამთ ღვინოს, რომელიც ჩაეშვება ქსელში. ვანცად კაჩენკო სპეციალურად ლოგოტივისათვის ღვინის მარანჰერეთიდან. მინდა გითხრათ, რომ აქ ყურძნის შესაძლებლად საუკეთესო გარემოა. ლაგოდეხი ნიჭიერი ახალგაზრდებით გამოირჩევა. ცეკვა, სიმღერა ეს ჩვენი განუყოფელი ნაწილია. დღევანდელ გადაცემას პოზიტიურ ნოტაზე ვამთავრებთ. ხალხურ საკრავებზე შესრულებული რაჭული სიმღერა და აცეკვებული ლაგოდეხელები ჩვენს ეთერში. მე კი ამით გემშვიდობებით. ეს ლაგოტივია დროებით. ლაგოდეხის ახალგაზრდების სპეციალურად ლაგოტივისთვის. აშუნიკა შავთვალა